მორიგი ნარატივი და ხუთშაბათი დღის განწყობა, რომელზეც სრულად რა თქმა უნდა, დილიდან იწყება 20 ივლისია დღეს ზუსტად 11 საათი და აქტიური 1 საათისთვის ვემზადებით. გვანცავარლაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. ქალისა და ღვინის სინთეზით შექმნილი მსოფლიო ისტორია. რამდენად წარმატებულები არიან ქალები, რომლებიც წლების განმავლობაში ღვინის წარმოებაში იყვნენ ჩართულნი. როგორია ქალისა და მამაკაცის კონკურენცია სექტორში და რა ბარიერებისა და გამოწვევების დაძლევა უწევთ ქალებს, რომლებიც მამაკაცების მიერ დომინირებულ სფეროში აღწევენ წარმატებას. სტუმრების ბლოკში ხუთშაბათის ქალების ნარატივში მადამ ვაინის დამფუძნებელი მანანა ახვლედიანი და ორბელიანი საქართველოს დირექტორი ქეთი ხაჩიძე. ეს ქალების ნარატივია, გვანცავარლაღიძესთან ერთად. მიმდინარე მოვლენებით დავიწყოთ გადაცემა იმ გოგონათა რიცხვი, რომლებიც ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით გამოცდებს აბარებენ. მიმდინარე წელს გასულ წელთან შედარებით გაორმაგებულია და ამერიკის შეერთებულ შტატებში 29708 გოგონამდე ავიდა. ტექნოლოგიური ინდუსტრიის მიმართ ინტერესი მსოფლიოში ყოველდღიურად იზრდება, თუმცა როგორც კვლევის ავტორები Code.org-ის წარმომადგენლები აღნიშნავენ, შედეგი მაინც დაუჯერებელია, რადგან ჯამში სულ 111262 სტუდენტმა ჩააბარა კომპიუტერული მეცნიერებების გამოცდა და მათგან 27% გოგონა გახლდათ. ძირითადი ინტერესი კი ლათინურ ამერიკაში იკვეთება, ხოლო არგუმენტად ასახელებენ იმ ფაქტს, რომ მომავალ ათწლეულებში სფეროთი როგორც დაინტერესება, ასევე მისი საჭიროება კიდევ უფრო გაიზრდება და ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია ქალების ნარატივის არეალშიც. დიდ ბრიტანეთში გადავინაცვლოთ, დიდ ბრიტანეთში შესაძლოა რეკლამის რეგულაციები გაამკაცრონ და სექსისტური რეკლამა აკრძალონ. რეკლამის სტანდარტების ავტორებმა საკუთარი მიდგომა რეკლამისადმი მკაცრად განიხილეს, რომელიც სტერეოტიპული გენდერული როლების ფუნქციონირებას ახდენს. აღნიშნული შესახებ წერს ინდიპენდენტი. წარსულში რეკლამაში შეუსაბამო გენდერული სტანდარტების გამოყენება აიგრძალა, თუმცა რიგ შემთხვევებში მარეგულირებელმა მიიღო საჩივრები რეკლამების შესახებ, რომლებიც გამოირჩეოდნენ სექსისტური სტერეოტიპებით, ან იმ ადამიანების დაციდვით, რომლებიც არასრულებენ ტრადიციულ როლებს. რეკლამის სტანდარტების გამკაცრება მოხდება იმის გამო, რომ ზოგი მათგანი უარყოფითად ზღუდავს ადამიანების უფლებებს. სარეკლამო სტანდარტების კომიტეტმა კვლევა ჩაატარა, რომლის მიხედვითაც სტერეოტიპებმა რეკლამაში შესაძლოა ბავშვების მოზარდებისა და ახალგაზრდების არჩევანი შესაძლებლობები და მისწრაფებები შეზღუდოს. ირანული ფემინისტური გვერდი ჩემი ფარული თავისუფლება მსოფლიოს კიდევ ერთი ირანელი ქალის 35 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მანიჯეს ისტორიას აცნობს, რომლის შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმის პრემიერა გასულ კვირაში შედგა. მანიჯეს სამედიცინო დასკვნა სამ დაავადებას აერთიანებს, მას აქვს აქონდროპლაზია, სისხლის მიმოქცევის შეფერხების გამო ვერ საუბრობს თავისუფლად და აქვს ზურგის ტვინის დაზიანება, რის გამოც სიარული უჭირს. თუმცა არც ერთი დიაგნოზი არ გამხდარა იმის საბაბი, რომ მისი სამყარო მხოლოდ სახლის კედლებით შემოფარგლული იყო. ცხადია, მასზე გადაღებულ ფილმში ნათლად ჩანს ის სირთულეები, რასაც გარე სამყარო მუდმივად უქმნის, მაგრამ მანიჯი ახერხებს გადალახოს ისინი, იცხოვროს, იოცნებოს, ფიზიკურ აქტივობებში ჩაებას და პარაშუტითაც კი გადმოხდეს. მანიჯეს სურს მოდელის კარიერა ჰქონდეს, თუმცა ეს საქმიანობა ირანში კვლავ აკრძალულია. მის ერთი შეხედვით წარმოუდგენელ მისწრაფებას აქვს კონკრეტული მესიჯი, ქალს სურს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებს თავდაჯერებულობა შესძინოს. მინდა დავამსხვრიო ტაბუ, ისევე როგორც ბევრ ირანელ ქალს მეც არ მომწონს ჰიჯაბი, აქ მოდელობა კვლავ აკრძალულია, მით უმეტეს, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ხარ, ორმაგად გიწევს ბრძოლა. მე არ ვფიქრობ, რომ აუცილებელია ლამაზი და სრულყოფილი სხეული იმისთვის, რომ მოდელი იყო. არაა საჭირო იყო ბარბი. მინდა ვურჩიო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, რომ მიიღონ და შეიყვარონ თავისი სხეული. იმისთვის, რომ საზოგადოებამ შეგიყვაროთ პირველ რიგში საკუთარი თავი თავად უნდა გიყვარდეთ. თუმცა ზოგიერთი ადამიანი ჩემ დამცირებას ცდილობს, მაგრამ დანებებას არ ვაპირებ, აღნიშნავს მანიჯე. ბრიტანელმა მეცნიერებმა კროსვორდების ამოხსნას და ჯამრთელ ტვინს შორის კავშირი აღმოაჩინეს. სპეციალისტები ლონდონის საერთაშორისო კონფერენცია AIC 2017-ზე ამ პროექტით წარდგნენ მეცნიერებმა 50 წლამდე 17000 ჯამრთელი ქალი და მამაკაცი გამოკითხეს და გარდა ამისა რამდენიმე დავალებად შეასრულებინეს. კვლევით დადგინდა, რომ ყოველდღიურად სხვადასხვა თავსატეხის ამოხსნით, მათ შორის კროსვორდებით, ტვინი გაცილებით ჯამრთელი და აქტიური ხდება. ჩვენ აღმოვაჩინეთ კავშირი კროსვორდების ამოხსნის წარმატებასა და ადამიანის ლოგიკური აზროვნებას შორის, განაცხადა კვლევის ხელმძღვანელმა ქითვენესმა. მისი თქმით, 35 წელს გადაცილებული მოხალისეები, რომლებიც ხშირად წყვეტდნენ თავსატეხებს, არაფრით ჩამოუვარდებოდნენ მათზე 10 წლით უმცროსებს.
ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო მყიდველებს ჭკვიანი სათამაშოების საფრთხის შესახებ აცნობებს. გამოძიების ფედერალური ბიურო განმარტავს, რომ სათამაშოებმა, რომლებიც ინტერნეტთან არის დაკავშირებული, შესაძლოა მომხმარებელს საფრთხე შეუქმნას. არსებული ინფორმაციით, სმარტ სათამაშოები და ბავშვების გასართობი მოწყობილობები სულ უფრო და უფრო მოიცავს ტექნოლოგიებს, რომლებიც მომხმარებლის ქმედებებს სწავლობს. მათი განმარტებით ამ სათამაშოებში შესაძლოა მოთავსებული იყოს კამერები, მიკროფონები, სენსორები, GPS მოდულები, რომლებიც მომხმარებლის საუბარს არჩევს და მათ გადაადგილებასა და მოძრაობასაც აკონტროლებს. გამოძიების ფედერალურმა ბიურომ მომხმარებელს მოუწოდა, რომ სანამ ისინი მათთვის საინტერესო სათამაშოს თუ გასართობ მოწყობილობას შეიძენენ, წინასწარ შეამოწმონ. ნიუ-იორკში გადავინაცვლოთ. ნიუ-იორკის სასამართლომ აუქციონზე მადონას პირადი ნივთების გაყიდვა შეაჩერა, იუწყება Associated Press-ი. აუქციონი 19 ივლისს უნდა გამართულიყო, თუმცა მოსამართლემ ჯერალდ ლეიბოვიცმა კომპანიას უბრძანა, რომ კოლექციიდან 22 ლოტი ამოეღოთ. ონლაინ აუქციონზე გამოტანილი იყო რეპერი თუფაკ შაკურის წერილები, რომელიც შესაძლოა 400,000 ამერიკულ დოლარად გაყიდულიყო. ასევე წარმოდგენილი იყო მომღერალი მადონას პირადი ფოტოები, აუდიო ჩანაწერები, კასეტები, შიდა თეთრეული და სავარცხელი მადონას თმით. არსებული ინფორმაციით, მანამდე მომღერალმა სასამართლოს აუქციონის გაუქმების თხოვნით მიმართა. აუქციონი დღეს უნდა გამართულიყო. გავრცელებული ინფორმაციით კი მადონას პირადი ნივთები აუქციონს მისმა ყოფილმა მეგობარმა დარლინ ლუცმა გადასცა. თუმცა აუქციონის წარმომადგენლები სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და აცხადებენ, რომ მადონას პრეტენზიები სრულიად უსაფუძვლო იყო. პალერმოში დოლჩე ენდ გაბანას ყოველწლიური ალტა მოდა შოუ გაიმართა. სამოსი ფერადი და თვალის მომჭრელი იყო, გაწყობილი თვლებით, ბუმბულებით და სხვადასხვა საინტერესო დეტალებით. აქსესუარებისა და ფეხსაცმლის ხაზი აგრეთვე დატვირთული იყო ორნამენტებითა და დეკორატიული დეტალებით. თამამი და ლამაზი ასე შეაფასეს მოდის კრიტიკოსებმა ახალი ნამუშევრები. კემბრიჯის ჰერცოგი და ჰერცოგინია შვილებთან ჯორჯთან და შარლოტასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით პოლონეთში იმყოფებოდნენ. ამ ქვეყნიდან დაიწყეს მათ ევროკავშირის სახელმწიფოებში მოგზაურობა. გასულ საღამოს დიდი ბრიტანეთის საელჩოში ელიზაბეთ მეორის დაბადების დღისადმი მიძღვნილი საზეიმო ვახშამიც გაიმართა. მას დაესწრნენ კეითი და უილიამი, პოლონეთის პრეზიდენტი ანჟეი დუდა მეუღლესთან ერთად. როდესაც კეითს ჯორჯისა და შარლოტასთვის საჩუქრები გადავეცით, ჰერცოგინიამ გითხრა, რომ ასეთი რაოდენობის საჩუქრებისთვის კიდევ ბევრი შვილის ყოლაა საჭირო, რაც მას ძალიან გაუხარდებოდა. ამის შემდეგ ის უილიამს მიუბრუნდა და უთხრა, ჩვენ ბევრი შვილი უნდა გვყავდეს, აღნიშნა ვახშამზე მყოფმა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში უკრაინის პირველი ლედი მარინა პოროშენკო და საქართველოს პირველი ლედი მაკაჩიჩუა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტს ეწვივნენ. სტუმრებმა დაათვალიერეს ინსტიტუტი და გაეცნენ მისი მუშაობის სპეციფიკას. გაიმართა მსჯელობა ინკლუზიური განათლების მნიშვნელობაზე. მაკაჩიჩუა და მარინა პოროშენკო ბავშვთა ჰოსპისსაც ესტუმრნენ. საქართველოს პირველი ლედი მაკაჩიჩუა და უკრაინის პირველი ლედი ბავშვთა ჰოსპის ციცინათელების ქვეყანა ესტუმრნენ. დავაკონკრეტოთ აქვე, სტუმრები ჰოსპისის მუშაობის სპეციფიკას გაეცნენ. დღის ცენტრი და პალატები დაათვალიერეს. ასევე პალიატიური მზრუნველობის ქვეშ მყოფი პატარები მოინახულეს და მათთან სამახსოვრო ფოტოებიც გადაიღეს. პირველ ქალბატონებს ჰოსპისის დირექტორმა მამუკა მახათაძემ უმასპინძლა. მაკაჩიჩუა სტუმართან ერთად დღესვე ბავშვთა ადრეული განვითარების ცენტრს პორტიჯი ესტუმრა იმავე დღეს, რომელიც სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა განვითარების პროგრამებს აერთიანებს. და კიდევ ერთი საინტერესო სიახლე ჰამბურგში ჩატარებული წარმატებული პროგრამა ცხოვრების წესი კონსერვატორიის მცირე დარბაზში ქართველმა არტისტებმა სალომე ჯიჯეიშვილმა და თათია კუხიანიძემ ჩამოიტანა. კონცერტზე ქართველი, გერმანელი და ფრანგი კომპოზიტორების კომპოზიციებმა გაიჟღერა. ვნახოთ და შევიგრძნოთ სასიამოვნო ჰანგების სინთეზი. კონცერტს სახელწოდება ცხოვრების წრეს, საფორტეპიანო კონცერტია. მონაწილეობთ მე და ჩემი მეგობარი თათია კუხიანიძე, ევროპიანისტები ვართ. ეს კონცერტი ჩატარდა ჰამბურგში. ორჯერ რომელიღაც ეკლესიაში და ძალიან დიდი წარმატებით ჩატარდა. პროგრამაში იქნება ქართველი კომპოზიტორების, ეკა ჭაბაშვილის, მაკა ვირსალაძის, ეკატერინა ახობაძის, ლიზი ბუდაღაშვილის ნაწარმოები, ასევე გერმანელი თანამედროვე კომპოზიტორის ნაწარმოები და ფრანგი კომპოზიტორების ნაწარმოებები. ჩვენ შევიტანეთ სიახლე, ასე ვთქვათ და მხატვართან დავითი დებულჯესთან ერთად გავაკეთეთ ინტერვენცია. მან შექმნა სპეციალურად ამ კონცერტისთვის ობიექტები, რომელიც დღეს კონცერტის ნაწილია. წარმატებები გოგონებს, ნამდვილად სასიამოვნოდ შევიგრძნით ჟღერადობა, თუმცა კარგი იქნებოდა კონცერტზე დასწრების საშუალებაც ჰქონდა, თუმცა მომავალში აუცილებლად დავესწრებით. რამდენიმე წამში საინტერესო თემაზე საუბარს განვაგრძობთ სტუმართან ერთად. დაგვალოთით. ჯილ ელენ აბრამსონი პირველი ქალი 160 წლიანი ისტორიის მქონე გაზეთის The New York Times-ის ყოფილი აღმასრულებელი რედაქტორი.
ჟურნალისტი გავლენიან გაზეთს 1997 წელს შეუერთდა. აღმასრულებელი რედაქტორის პოზიციაზე კი 2011 წელს დაინიშნა, თუმცა 3 წელიწადში ის თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ერთი კვირის შემდეგ, რაც გავლენიანი გამოცემის მთავარი რედაქტორი ჯილ აბრამსონი დაითხოვეს, იგი სიტყვით გამოვიდა Wake Forest-ის უნივერსიტეტის გამოშვების ცერემონიაზე. მან განმარტა თუ როგორ უნდა მიიღო უარი და როგორი სიმტკიცით უნდა შეხვდე მას. გაზეთის ერთ-ერთი გამომცემელი ამბობს, რომ აბრამსონი მისი მენეჯმენტის სტილის გამო შეცვალეს. The New York Times-ამდე ჯინ ელენი მუშაობდა The Wall Street Journal-ში, როგორც საგამოძიებო ჟურნალისტი და ბიუროს ხელმძღვანელის მოადგილე. 2012 წლის Forbes-ის მონაცემებით, ყველაზე ძლიერი ქალების რეიტინგში ჯილ ელენ აბრამსონი მეხუთე ადგილს იკავებს. The New York Times-ში აბრამსონის თვიური ანაზღაურება $100,000 ამერიკული დოლარი იყო. მერი კეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში, დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2,5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. ქალისა და ღვინის სინთეზით შექმნილი მსოფლიო ისტორია, ანუ რამდენად წარმატებულები არიან ქალები, რომლებიც წლების განმავლობაში ღვინის წარმოებაში იყვნენ ჩართულები, როგორია ქალებისა და კაცების კონკურენცია სექტორში და რა ბარიერებისა და გამოწვევების დაძლევა უწევთ ქალებს, რომლებიც მამაკაცების მიერ დომინირებულ სფეროში საკუთარი თავის რეალიზაციას ახდენენ. დეტალებით ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია შემოგვიერთდება. მარიამ, მოგესალმებით თვითმფრთობის. ამბობენ, როცა ღვინის მზადებაში ქალები იღებენ მონაწილეობას, სასმელი გაცილებით უკეთესი გამოდის. ფაქტი ისტორიულადაც დადასტურებულია და არსებული რეალობაა ისიც, რომ ქალების მიერ გაცილებით პროფესიონალურად ხდება დეგუსტაცია, რადგან ისინი მამაკაცებზე უკეთესად არჩევენ არომატებს ერთმანეთისაგან. შედეგად კი საბოლოო პროდუქტი გამოდის სუფთა და დასალევად სასიამოვნო. თუკი მსოფლიოს მაგალითებს გადავხედავთ, რუკაზე საკმაოდ ბევრი ქვეყანა იკვეთება, სადაც ქალებმა საკუთარი სიტყვა თქვეს ღვინის ინდუსტრიაში და ალბათ უცხო არ იქნება თუ გეტყვით, რომ მათ შორის არის საფრანგეთის, სადაც პირველად აღიქვეს მეღვინე ქალი სერიოზულად. ისტორია კი დაიწყო ომიანობის პერიოდში, როდესაც მამაკაცების სიკვდილიანობა მაღალი იყო. სწორედ ასე მოხდა კამილა ოლრი რიოდერერის შემთხვევაშიც, რომელმაც ღვინის წარმოება ქმრის გარდაცვალების შემდეგ ითავა. მარიამ, ქმრის გარდაცვალების შემდეგ საინტერესოა, რამდენად გაუჭირდა ბიზნესის ნულიდან დაწყება დამოუკიდებლად და იყო თუ არა ბარიერები. კონცერტ შენ სწორედ აღნიშნე, კამილამ მართლაც ნულიდან დაიწყო და იმ დროისათვის მის საკუთრებაში არსებული ვენახების რაოდენობა სულ რამდენიმე თვეში კიდევ უფრო გააფართოვა. შედეგად შეიქმნა ბრენდით სახელწოდებით ლუის როიდერერი, რომელიც დღემდე უმსხვილეს მწარმოებლად ითვლება მსოფლიოში. კიდევ ერთი ქალი მინდა გაგაცნოთ, რომელმაც ამ სექტორში სცადა საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაცია და რომელიც მტკიცე ხასიათითა და დიდი ენთუზიაზმით შეუდგა მამის მიერ დაწყებული საქმის ღირსეულად გაგრძელებას. ლაუ ბიზ ლეროუ ეს არის ქალბატონი ბურუნდიდან, რომელიც დომაინ ლეროუს სახელწოდების ქვეშ ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ ღვინის სახეობებს აერთიანებს. ამბობს, რომ მოღვაწეობა 23 წლის ასაკში დაიწყო, თუმცა ინტერესს ბავშვობიდან ავლენდა და გარკვეულწილად ყოველთვის იყო ღვინის წარმოებაში ჩართული. მარიამ, რით არის გამორჩეული უშუალოდ ამ ქალბატონის ღვინო და რატომ იკავებს რეიტინგებში ყოველთვის მოწინავე პოზიციებს? ლეროუს მეთოდის მთავარი საიდუმლო ბიოდინამიკა, მისი მთავარი ამოსავალი კი ბუნების გაგება და ენერგიის სწორად გამოყენება სახელდება. რაც შეეხება რეიტინგს, რიგით მესამე ქვეყანა და ღვინის სექტორში მიჩნეული ლეგენდარული ქალბატონი კი არა სოლდატია იტალიიდან. დაახლოებით 40 წლის წინ იმ დროს, როდესაც ქალების მთავარი მოვალეობა ვალდებულება ბავშვების აღზრდა და მეუღლეებზე ზრუნვა იყო, კი არა საკუთარი საქმე დაიწყო და თანაც იმ პერიოდისათვის
ღვინის ქალებისათვის საკმაოდ უჩვეულოც. მთავარი მიზანი ბაბუის დანატოვარი მემკვიდრეობის ღირსეულად გამკლავება და მსოფლიო დონის ღვინის შექმნა იყო. მიზანი მიღწეულია და კი არა, შექმნა ისეთი პროდუქტი, რომელიც დღეს იტალიის სიმბოლოდ არის მიჩნეული. ლეგენდარული ქალბატონების ჩამონათვალი ისტორიულად დიდი არ არის, თუმცა მათ საკუთარი სათქმელი ნამდვილად თქვეს ღვინის სამყაროში. ღვინის სამყაროში საკუთარი სათქმელი კიდევ ერთმა არაჩვეულებრივმა ქალბატონმა უნდა თქვას დღეს. დიდი მადლობა მარიამ არაჩვეულებრივი ჩართვისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის. ვაგრძელებთ ქალის მიერ შექმნილ სასიამოვნო შეგრძნებებთან და ზომიერად მირთვების შემთხვევაში ჯანმრთელობასთან ასოცირებულ პროდუქტზე საუბარს. მორიგ სამაგალითო რესპონდენტთან ერთად მადამ ვაინის დამფუძნებელი მანანა ახვლედიანი სტუმრად ქალების ნარატივის უკვე სტუდიაში სულ ახლახანს ქისაში შევხვდით ერთმანეთს და ქართული ქისას შევსებაზე ვსაუბრობდით. გვახსოვს ეს ფაქტიც. ახლა უკვე დაპირების სამებრ ასე ვიტყოდი სტუდიაში ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ქალბატონო მანანა, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ ასეთ კარგ სტუდიაში. დიდი მადლობა იმ არაჩვეულებრივი აურისთვის, რომელიც თან დაგაქვთ და მოიტანეთ ჩვენთან სტუდიაში. თქვენ გესმოდეთ ახლა მარიამ ადამიანთან დიალოგი, საინტერესო თემაზე ვსაუბრობდით ნამდვილად თქვენთვის განსაკუთრებით საინტერესო თემაზე. ქალი და ღვინო. ნათელი მაგალითი ბრძანდებით თქვენ, რომელიც ნამდვილად არასდროს არ ჩერდება, ყოველთვის წინ მიდის და ძალიან ბევრი სამომავლო გეგმაც აქვს, რომელსაც ახლაც შევეხებით, თუმცა უკვე არსებულზე ვისაუბროთ ჯერჯერობით, ერთი წელია, ცოტა მეტიც უკვე, რაც ქალთა სეგმენტზე ორიენტირებულ ღვინოს აწარმოებთ. რატომ გააკეთეთ აქცენტი სწორედ ამაზე? სწორედ ეს სეგმენტი იყო ასათვისებელი ნიშა. მე როგორც გითხარით, საერთოდ მე ღვინოობაში უკვე 15 წელზე მეტი არაც მუშაობ, ხშირად მიწევდა ჩემი სამსახურიდან გამომდინარე საზღვარგარეთ გამოფენებზე დავდიოდი ღვინის გამოფენებზე რა თქმა უნდა და ვაკვირდებოდი რა მიმართულება საერთოდ მეღვინეობაში და რა ხდება და აქედან უკვე დამებადა იდეა რომ მოდით ღვინის უნიკალური ჯიშების გადამზადებთ ღვინოს. იცით რა, ეხლა ეს ღვინო რომელიც ეხლა ჩამოასხეთ, ჩათვალეთ რომ ეს ექსპერიმენტული ღვინო იყო, იმიტომ რომ ვიფიქრე, მაინტერესებდა როგორ მიიღებ და პირველ რიგში ქართველი მომხმარებელი. და როგორ მიიღო ქართველი მომხმარებელი? იცით, ჩემზე გასაკვირვად ძალიან კარგად, განსაკუთრებით მამაკაცებმა. თუმცა არა მხოლოდ ქართველი მომხმარებელი იღებს ამ ღვინოს, არაჩვეულებრივ არამედ საზღვრებს გარეთაც. ეს ყველაზე საოცარი ის იყო რომ დეკემბერში ჩამოვაცხე ღვინოს, დეკემბრის ბოლოს თან მინდა ვთქვა და სადღაც იანვრის თვეში უკვე ექსპორტზე ევროპაში გავაქცე. სად კონკრეტულად? ეს იყო ესტონეთი და ფინეთი. და არაჩვეულებრივი რეაქციაც მოყვა ამას. ძალიან მოეწონა. არეალის გაფართოვება და აქედან გამომდინარე უკვე შემომიხვიანენ, ეს არის პოლონეთიდან, არის იქ ორგანიზაცია ქალი და ღვინო, რომელიც ეხლა აპირებენ სხვათა შორის აგვისტოში ჩამოსვლას და გვაქვს რაღაც გარკვეული პროექტი ერთობლივი. ამას გარდა ჩემი ღვინო გავაგზავნე რამოდენიმე გამოფენაზე და ერთ-ერთი გამოფენა, რომელიც ნამდვილად მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული გამოფენა იყო, ეს იყო ლონდონში. და აქ ესწრებოდნენ ძალიან ცნობილი ენელოგები და ჩემ ღვინოს საკმაოდ კარგი მოწონება ჰქონდა და იქიდანაც წამოვიდა დაინტერესება. იქ არსებობს ესეთი ჟურნალი Global Woman, რომლის რედაქტორიც ძალიან დაინტერესდა და მე მგონი ალბათ სექტემბერში ჩამოვა და რაღაც ერთობლივი პროექტი გვიწყდა. ძალიან ბევრი სამომავლო გეგმა გაქვთ და ძალიან საინტერესო ნაბიჯებით მიდიხართ ქალბატონო მანანა. ეძახმებით იმ მოსაზრებას, რომ ქალბატონები განსაკუთრებით კარგად გრძნობენ არომატებს, რომელიც საერთაშორისოში იყო გამოყენებული. იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი და კარგი ენელოგები ქალბატონები არიან, მათ ყნოსვის საკმაოდ კარგად აქვთ განვითარებული და ამიტომ მართლაც ასეა. აი, თუ გაქვთ კიდევ მიმართულებები ჩაშლილი, მაგალითად ღვინო ვთქვათ თინეიჯერებისთვის. კი, აქ უკვე დიასახლისებისთვის. კი, ესე იგი ეს ხუთივე ღვინო, რომელიც მე პირველად ფიქრობდი რომ რატომღაც მეგონა რომ ქალბატონებს მხოლოდ წითელი ღვინო მოეწონებოდა, ამიტომ აქცენტ წითელ ღვინოზე გავაკეთე და აი ეს ღვინოები გავშალე ასეთნაირად, ესე იგი ხასიათისა და მდგომარეობის მიხედვით. ანუ აქ არის ღვინო წითელი ნახევრადკვილი, რომელიც რაღაცა შეყვარებულ ქალბატონებს მეუძღვენი. ანუ რატომღაც ვიფიქრე, რომ აი რაღაც აი ხომ არის გაცდა, რომ ამ დროს დავშვათ. ესეც ის ქალის ინტუიცია და შეგრძნებები, რომელსაც ახლა საუბრობთ. ეს შემდეგ სადიასახლისო, როგორც უკვე ვთქვი, დიასახლისებისთვის. ასე მაქვს სახალისო ეს ბიზნეს ლედისთვის ჯერ არ გამიკეთებია, თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვიფიქრე, რომ ნუ ამას ცოტა უფრო სხვა მიდგომაა და სხვანაირად. სხვა გემოვნური თვისებები უნდა? თინეიჯერებისთვისაც მაქვს როზე. და რით განსხვავდება ეს ღვინოები? ეს ღვინოები ერთმანეთისგან თვითონ
ბუკეტი მათი აბსოლუტურად განსხვავებულია. ესე იგი თვითონ კუპაჟიც განსხვავებულია. სხვადასხვა მისგან ღვინისგან არის დამზადებული. სხვადასხვა ყურძნის ჯიშისგან? კი, სხვადასხვა ყურძნის ჯიშისგან არის დამზადებული. და ეს ხასიათობრივადაც თვითონ ღვინო საინტერესო ბატონო ანნა, ასევე ღვინოს ქალებისთვის ქალები ამზადებენ თუ არა? თუ კაცებიც არიან ჩართულები? იცით, არა, აი ამ მადამ ვაინში ძირითადად ქალები ხუთნი არიან დასაქმებული, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს გვერდით უამრავი ჩემი მეგობარი, ახლობელი, გულშემატკივარი დგას, რომელიც ძალიან ესე მანხნევებენ და ხშირად მჭირდება ხოლმე, რომ მეუბნებიან, არა, ეს ნამდვილად კარგი იდეა და აუცილებლად ამას ბოლომდე უნდა მიყვე. თქვენ გამხდება ნამდვილად არ გჭირდებათ იმდენად წარმატებული შედეგი გქონთ ამ მცირე ხანში და იმდენად მარტივად მოახერხეთ პოპულარიზაცია თქვენი პროდუქტის. იცით, რაღაც ძალიან ის არის. თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც დავიწყე ამ პროექტზე ფიქრი, მთლიანად თავიდან ბოლომდე მოფიქრებული მქონდა, რა უნდა გამეკეთებინა, ეტიკეტი როგორი უნდა ყოფილიყო, რა ფერებში უნდა ყოფილიყო, შემდეგ როგორ უნდა განმავითარო და ასე შემდეგ. ყველაფერი ეტაპობრივად დალაგდა. წინასწარ ახლაც კი ვიცი, შემდეგ რა უნდა გავაკეთო. მივყვები ამას ძალიან ნელა. და რა უნდა გააკეთოთ შემდეგ? შვიდად მივყვები. თქვენ კარგად იცით, რომ მეღვინეობა ეს საკმაოდ დიდი და ეს უფრო მამაკაცების კი, სეგმენტი ათვისებული აქვს მამაკაცებს. მამაკაცებისა და ვითომეტეს საქართველოში სულ ითვლებოდა, რომ მამაკაცები აქვს წამყვანი და აი ამ ჯგუფში მოხვედრა და ქალი, რომელიც იწყებს ნარად შვიდად რაღაც გონიათ, რომ ეს მარც თუ მარტივია, მაგრამ მე ნელა შვიდად მაქვს ისეთი გეგმები. თქვენს მაგალითზე ნამდვილად მარტივს ვერ დავარქმევდით, საკმაოდ რთულია და ბარიერები სავსე, მაგრამ შედეგიანი რაც მთავარია ქალბატონმანას, სწორედ შედეგზე ხართ ორიენტირებული. ნამდვილად შედეგზე ვარ ორიენტირებული და თქვენ წარმოგიდგენთ ძალიან მჯერა, რომ ეს ყველაფერი წარმატებით. ჩვენც გჯერა და უკვე სახეზეა ის წარმატება, რომელზეც საუბრობ და კიდევ საომავლო გეგმები, რომელიც მე ვიცი და ეთერს გარეთ პრინციპში გავიგე რაღაც მიმართულებები, რომელსაც ჯერჯერობით ალბათ სიურპრიზად ტოვებთ, მაგრამ პირობას გვაძლევთ, რომ ექსკლუზივი სწორედ ქალების ნარატივს ექნება. აუცილებლად. ესეც ერთ-ერთი წარმატების ნიშაა, რომელსაც მარლევე აითვისებთ, მე დარწმუნებული ვარ. ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით ქალბატონო ანნა, რომ ღვინის სმა არის ხელოვნებისა და კულტურის შემადგენელი ნაწილი, საჭიროა ჯანმრთელობისა და სილამაზისთვის. არაერთი ქალბატონი გვიყურებს ახლა და ინტერესდება სწორედ რატომ სილამაზისთვის. თქვენ კარგად იცით, რომ ღვინო ეს არის აი აბსოლუტურად უნიკალური რა. პროდუქტი. აუცილებლად ეს არის იმდენად უნიკალური, რომ ჯერ კიდევ არ არის მე ასე მგონია შესწავლილი და განსაკუთრებით ქალებისთვის, იმიტომ რომ ეს არის სრულად ქალბატონების ჯანმრთელობისთვის, სილამაზის და დოზირებული მიიღებით. კი, აუცილებლად არავითარ შემთხვევაში ზედმეტი არაფერი არ ვარგა. მას ძალიან დელიკატური, მით უმეტეს ქართულ ღვინოს ჭირდება ძალიან დელიკატური მიდგომა, ძალიან სხვა სასტიკი წინააღმდეგი ვარ რაღაცა დიდი თასებით, ყანწებით და რაღაცა სასმისებით დალევა ეს ჩემთვის ძალიან მიუღებელია. თუმცა ალბათ სადღაც ესეც საჭიროა, მაგრამ მადამ ვაინი განტვირთვისთვის. ქალბატონმანა ერთ-ერთ საიდუმლოს მაინც გავამხელ, მე როგორც ვიცი ორგანიზაცია გეგმავს კახეთში ქალებისთვის შატო დააფუძნოს. რამდენადაც ვიცი, სადაც ქალბატონებს შეეძლებათ როგორც ღვინის დაგემოვნება, ასევე საღამოს საათებში განტვირთვათ. რაც სწორედ სილამაზესთან, სიმშვიდესთან და სწორედ ვიზუალთან სახლის სადაც სიმდამშვიდად და კარგად გაატარა. რა ეტაპზე ხართ ახლა? ჯერჯერობით ეს მხოლოდ მონახაზის სახით არის და ჯერ მხოლოდ მონახაზია, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ გავაკეთებ. კახეთში კონკურენციის გაწევა გაგიჭირდებათ, როგორ ფიქრობს? არა. იმიტომ რომ თქვენ განსაკუთრებული ჩემი სეგმენტი განსაკუთრებულია და ჩემი ასე ვთქვათ, მოდი და ვთქვათ მარანი, რომელიც მადამ ვაინის მარანი, ისიც განსხვავებული იქნება. ეს აბსოლუტურად სხვა ხედვა მაქვს ამასთან დაკავშირებით და ამას მე და თქვენ პროდუქციას განსაკუთრებული აურაც და აქვს, აქვე მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ ეს არის განწყობის ღვინოები, წინასწარ განწყობი ამ ღვინის დასალევად, ასე ვთქვათ. და ღვინის კეთების დროს აუცილებლად უნდა იყოს დადებით განწყობაზე ქალბატონმანა და ამიტომ გადაედოს უკვე მომხმარებელს ის განწყობა და პოზიტივი. არაერთ გამოფენაში გაქვთ მონაწილეობა მიღებული, რეალურად გეხმარებათ ეს გამოფენები ბიზნესის განვითარებაში. გამოფენები ჯერ პირადად იცით როგორ არის ძალიან დიდი მნიშვნელობა გამოფენებს ქართული ღვინის ცნობადობისთვის. იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც სოფლიო საერთოდ არ გვიცნობდა და მე მახსოვს ესეთი პერიოდი, როდესაც ჩვენ ჩავდიოდით თუნდაც ისეთ დიდ გამოფენაზე, როგორც იყო პროვენის გამოფენა გერმანიაში ან თუნდაც ლონდონში და როდესაც ვამბობდით, რომ ქართული ღვინო ან ჯორჯია ვაინი ვამბობდით, რაღაც ჯერ კალიფორნიის შტატების ეგონათ და საერთოდ ძალიან ისეთი წარმოდგენა არ ქონდათ ჩვენს ღვინოებზე. ეხლა აბსოლუტურად სრულად შეცვლილია მდგომარეობა, თქვენ
გიძლია დარწმუნდეთ, რომ ნახოთ კიდეც, იმიტომ რომ როდესაც ქართული ღვინოების სტენდი კეთდება, იქ ყოველთვის ხალხმრავლობაა. და აქტუალურები სახეები ოვაციები. აუცილებლად, რაც თანდათან მიეჩვენ ჩვენ ქართულ ღვინოებს, ცოტა რთული გამოსათქმელი ღვინოები გვაქვს, მაგრამ მახსოვს ბევრი უცხოელი მოდის და დილის გაჭირვებით ხან ქინძმარაული მოგვეცით, დაგვალევინეთ ან რაღაც ესეთი უკვე იქამდეც კი მივიდა საქმე, რომ კითხულობენ ქისი თუ გაქვთ და ხიხვი, რომელიც შეიძლება ქართველმა მომხმარებელმა არც კი იცის ზოგჯერ. გალტონ ვანა, განტვირთვისთვის გრჩებათ დრო? ისეთ ჩემთვის განტვირთვა ეს არის, თქვენ ვერ წარმოიდგენთ მეღვინეობა ეს ისეთი რამ არის, რომ როცა თქვენ ამ სფეროში მოხდებით, არ შეიძლება რომ ამით არ დაავადეთ, და მე ახლა ამით ვარ დაავადებული. პოზიტიური დაავადებაა ეს და ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ საქმე თუ გიყვარს, აუცილებლად მიაღწევ წარმატებას. აუცილებლად უნდა გჯეროდეთ პირველ რიგში, რასაც აკეთებთ, უნდა იცოდეთ და შემდეგ აუცილებლად უნდა გიყვარდეთ. სიყვარულის გარშე არაფერი არ გამოვა. და შედეგიც მალევე დადგება. კი, იცით, ახლა ვაპირებ ორი თეთრი ღვინო ჩამოვასხა გეგმაში მაქვს, იმიტომ რომ მანამდე ფიქრობდი, რომ ქალბატონები თეთრ ღვინოზე რატომღაც უარს იტყოდნენ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თეთრ ღვინოსაც სიამოვნებით მიირთმევენ და ამიტომ გადავწყვეტე ერთი თეთრი ღვინო მიუძღვნა 40 წელს გადაცელებულ ქალბატონებს და მას დავარქვე, აი ხო ჩათვალის ექსკლუზივი. ექსკლუზივი მაინც გვაქვს კალტონი მანანასგან. მას გამღვინის სახელი იქნება დავიგვიანე და ალბათ იკითხავთ რატომ, იმიტომ რომ არის ერთ-ერთი ქალბატონის ძალიან ლამაზი ლექსი და მე მინდა ახლა ეს ლექსი ვთქვა. დიდი სიამოვნებით კალტონი მანანა. მე ახლა შენ წილ დაღლილი ვდგევარ, უცქერ მაგთვალებს და მაგიარებს, შენ რომ ეძებდი ის ქალი მე ვარ, მაგრამ ვაი რომ დავაგვიანე. ამიტომ ამ ღვინოს ექნება დავაგვიანე და ინსპირაცია საერთაშორისო ღვინოს. ეს ღვინო იქნება სწორედ წინასწარ განწყობა ვისთვის და რატომ არის. ღვინოსთან სინთეზში და სწორედ აი განტვირთვასთან ასოცირებული, რომელიც ახლა ხანს ეს არის სილამაზე, ეს არის სიყვარული, ეს არის განწყობა, ეს არის ქალი და ეს ყველაფერი ერთობლიობაში. და ამას ყველაფერს ატარებს კალტონი მანანა ახვლედიანი, რომელიც სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა. იმ აურისთვის, რომელიც გვაჩუქეთ. და ძალიან ბევრ სამომავლო გეგმას აუცილებლად მოვიკითხავთ და კიდევ გვესტუმრებით იმედია სტუდიაში. აქაც კიდევ ერთ პირობას ვიტოვებთ კალტონი მანანა. დიდი მადლობა მანანა ახვლედიანს, მადამ ვაინის დამფუძნებელს, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდეთ. რეატივი, რომელიც დადებით სოციალურ ცვლილებებთან ასოცირდება, რა შესაძლებლობები იბადება ორბელიანი საქართველოს ფარგლებში და ვინ არის მისი ძლიერი ქალი ხელმძღვანელი. ქეთი ხაჩიძე, ორბელიანი საქართველოს დირექტორი, ნარატივით მოგესალმებით. ქეთი. მოგესალმებით, ძალიან მადლობა მოგწონებისთვის. მადლობა თქვენ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა, ძალიან ბევრი კარგი ყოჩაღი და ძლიერი ქალი აღმოაჩინეთ და გაგვაცანით. ეს არის мотиваცია სწორედ სატელევიზიო პლატფორმა მაგალითებისთვის და კიდევ უფრო მეტი გააქტიურებისთვის. ეს გლობალური პრობლემაა, ჩვენ არაერთხელ გაგვიხილავს ქეთი. მედია სფერო მოხდით ონლაინ პლატფორმაზე, აქვე, ძალიან სასარგებლო პლატფორმაზე, ძალიან დიდი სამუშაო გამოცდილება გაქვთ გამოვლილი, მოდით მცირე დროით შევეხოთ სწორედ გამოცდილებას და შემდეგ უკვე შევეხოთ ორბელიანი საქართველოს, რომელიც პრინციპში აინტერესებს უკვე სრულად საზოგადოებას, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. როდის იყო თქვენი პირველადი საინტერესოა პროფესიული არჩევანი, რა მიმართულებით იყო და შემდეგ როგორ განვითარდა ეტაპობრივად დღევანდელ დღემდე? ჩემი პირველი ნაბიჯები კარიერაში იყო ეს, როგორც ახსენეთ, მედია სფეროში. დავიწყე ჟურნალისტობით ინგლისურენოვან Georgian Times-ში, შემდგომ უკვე 4 წელი Georgian Times-ის რედაქტორი ვიყავი და შემდეგ გადავინაცვლე უკვე განვითარების სფეროში, ქეა საერთაშორისო კავკასიის სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორი ვიყავი და იმდენად გამიტეცა ამ სფერომ, როგორ შეიძლება განვითარების მიღწევა, რა სტრატეგიები უნდა გამოიყენოს, რა სტრატეგიებს ხმარობენ არასამთავრობო ორგანიზაციები და როგორ უნდა გავხადოთ ეს სამუშაო უფრო ეფექტიანი და უფრო ეფექტური. სწორედ ამ მიზნით ანუ გადავწყვიტე ამ სფეროში დარჩენა და ვარ უკვე იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელიც ცდილობს, რომ სიახლე შეიტანოს განვითარების სფეროში, გარკვეულწილად არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით და მათი სამუშაოს გათვალისწინებით, მათი გაკვეთილების გათვალისწინებით რაღაცა სიახლეები შევიტანოთ და ხელი შევუწყოთ კარგ ადამიანებს, კარგი იდეებით, რომ ისეთი ინოვაციური იდეის ავტორი ხართ, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, როგორც ონლაინ პლატფორმა, რომელიც საზოგადოებისთვის სასარგებლო იდეებს განახორციელებს და უკვე განახორციელა, როგორც ვიცი, რამდენიმე არაერთი ადამიანი გვიყურებს, რომელსაც აინტერესებს, როგორ მოვიდეს თქვენებთან. მე ვიცი, რომ ეს ფიქრობ, რომ ტრადიციული გახდება, იმდენად საინტერესოდ დასრულდა პირველი ეტაპი, რომელზეც ახლა თავად ისაუბროთ. საინტერესო იდეის შემთხვევაში, რა გზების გავლა უწევს მსურველს?
კი ბატონო, ჯერ ერთი დავაზუსტებ, რომ მე არა ვარ კონკრეტულად ამ ონლაინ პლატფორმის ავტორი, ეს არის ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც ხედავდნენ, რომ არის გამოწვევები განვითარების სფეროში და ამ გამოწვევების საპასუხოდ დააფუძნეს ონლაინ პლატფორმა იმისთვის, რომ ადამიანებს, ვისაც აქვს კარგი იდეები, საზოგადოების სარგებლოზე ორიენტირებული იდეები, შეეძლოს, რომ ეს ინიციატივა განახორციელოს ზედმეტი ბიუროკრატიული ბარიერების გარეშე. ჩვენ ვიცით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია არსებობს, გასცემენ გრანტებს, მაგრამ როგორც წესი, ძალიან ხშირად ბევრ ადამიანს, ვისაც თქვათ, არ აქვს გამოცდილება საგრანტო განაცხადის წერის, არ იცის, თქვათ, დონორებთან ურთიერთობა, ან თუნდაც არ იცის ინგლისური ენა და როგორ ეურთიერთეს დონორს. მათ არ აქვთ საშუალება, რომ განახორციელონ ის იდეები, რაც არის მათი თემისთვის საჭირო. ეს იდეები შეიძლება იყოს ნებისმიერი, ხო? ანუ ჩვენ დავიწყეთ ამ ონლაინ პლატფორმით, დავარქვით სოციალური ცვლილებების ინიციატივა იმისთვის, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ჰქონდა კარგი იდეა, რა იყოს საჭირო საკუთარ თემში, ამ იდეის განხორციელების საშუალება მიგვეცა. ონლაინ პლატფორმაზე აპლიკაციის შემოტანის გზით შემდგომ უკვე ხდება ონლაინ გარე მიმოხილველების ჩართვით ამ იდეების შეფასება, გადარჩევა და გამარჯვების შემთხვევაში ადამიანს ეძლევა ის კონკრეტულად ის რესურსი, მატერიალური რესურსი, რაც სჭირდება იდეის განსახორციელებლად. ჩვენი ფონდები, ანუ ჩვეულებრივ ვართ ერთგვარი მექანიზმი დაფინანსების და ყავს სხვადასხვა დონორი ორგანიზაცია. ჩვენი უმსხვილესი და პირველი დონორი იყო შვედეთის განვითარების და თანამშრომლობის სააგენტო, ასე ყავს მეორე დონორი ჰოლანდიის ნიდერლანდების საელჩო საქართველოში და სხვადასხვა მიმართულების იდეები დავაფინანსეთ. კრიტერიუმები თუ არსებობს? კი ბატონო, შეფასების კრიტერიუმები იყო ის, რომ რამდენად ვინ ისარგებლებს ამ იდეით, ანუ რამდენად არის საზოგადოების სარგებლოზე მორგებული და არა კონკრეტულად კერძო ინტერესების სფეროში ხომარჯდება. რამდენად ეკონომიური არის იდეა, რამდენად კრეატიული, რამდენად არის სიახლე, ასევე რამდენად არის მდგრადი და რამდენად გენდერული ასპექტი რეალურად ვინ ისარგებლებს ამ იდეის განხორციელების შედეგად და რამდენად იქნებიან ჩართული გოგონები და ბიჭები ამ იდეის განხორციელების პროცესში. უკვე რა შედეგი გვაქვს? რამდენია დაფინანსებული? უკვე 2 წელია უკვე ეს პლატფორმა ფუნქციონირებს და 150-ზე მეტი ინიციატივა განხორციელდა და ეს იდეების თემატიკა ხა ზოგადად რო ვისაუბროთ არის ძალიან მრავალფეროვანი. ეს შეიძლება იყოს ბიბლიოთეკა ნიქოსში და შეიძლება იყოს თქვათ ველოსიპედების სათემო ცენტრი თბილისში, როდესაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მიაკითხოს ველოსიპედთან ველომოყვარულთა ჯგუფს და მათგან ისარგებლოს ველოსიპედით, მიიღოს რჩევები თბილისში როგორ შეიძლება გადაადგილდეს და ასე შემდეგ. ანუ რამდენადაც ჩვენ თქვით, რომ ჩვენ გვინდა რომ გავიგოთ და დავაფინანსოთ ის იდეები, რაც არის ადამიანებისთვის საჭირო და როდესაც ჩავდიოდით სოფლად თუ შეხვედრებს მართავდით, ადამიანები მიჩვეულები არიან, რომ აი თქვენ მაინც როგორ იდეებს აფინანსებთ, აი თქვენ რა გინდათ, რომ შემოგთავაზოთ იმისთვის, რომ მოვიპოვოთ ეს რესურსები და ჩვენ ვართ მაქსიმალურად ღია და ვეუბნებით. ჩვენ ვართ აქ იმისთვის, რომ მოგისმინოთ და გავიგოთ კონკრეტულად თქვენი თემისთვის რა არის საჭირო. მე არ მოვდივარ ჩემი დღის წესრიგით, არ გახვევთ ჩემს იდეებს, იმიტომ რომ სულ ისმის ეს კრიტიკა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები აფინანსებენ ისეთ იდეებს, რაც თქვათ არ არის საჭირო. ან თქვათ ატარებენ დონორი ორგანიზაციების პოლიტიკას და არ არის თქვათ კავშირი ხალხსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის. თქვენი აზრით თუ რამდენი ადამიანი ენდობა არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ იცით? არ ვიცი, ეს სტატისტიკა. აი პროცენტულად თქვით. არ ვიცი, ალბათ 40. 25% ენდობა მხოლოდ და მხოლოდ. მიუხედავად იმისა, რომ აკეთებენ ძალიან კარგ საქმეს. რა თქმა უნდა, მიზეზი არის ამისი უამრავი, ხო, რატო არ ენდობიან არასამთავრობო ორგანიზაციებს. ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ მათ რეალურად არ ესმით, რას აკეთებენ არასამთავრობო ორგანიზაციები. გონიათ, რომ რაღაცა ეფემერული, ძალიან ესეთი არაპრაქტიკულ იდეებს აფინანსებენ. და ჩვენ გვინდა, რომ ახლოს მივიტანოთ ეს სამუშაო იმ ადამიანებთან და ვეუბნებით. დაივიწყე ჩვენი დღის წესრიგი, შენ რა დღის წესრიგი გაქვს, შენ რისი გაკეთება გინდა შენ თემში, მოიტანე შენი იდეა. მე არ გთხოვ რაღაც ძალიან დიდ საგრანტო განაცხადს, უბრალოდ მინდა ნახევარგვერდიანი, მაქსიმუმ ერთგვერდიანი იდეა, რა გინდა რომ გააკეთო და რას შეცვლი შენ ამით. და როგორც გითხარი, ეს შეიძლება იყოს ბიბლიოთეკა, ეს შეიძლება იყოს სოციალური მაცივარი, რომელიც გორში მაგალითად, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა სწორედ ჩვენი პლატფორმის საშუალებით დაფინანსდა და შემდგომ უკვე მრავალ ქალაქში გავრცელდა. შეიძლება იყოს სოციალური სამრეცხაო, რომელიც უფასოდ ემსახურება მოხუცებს და ჩამონათვალი დიდი იქნება. კი ბატონო, ხო, ანუ კონკრეტულად გამოკითხვა აწარმოეთ ნდობასთან დაკავშირებით? გამოკითხვასთან დაკავშირებით, ანუ არსებობს გამოკითხვის სხვა CRRC-ის შედეგები და შეგიძლიათ შეხედოთ და იქ არის სწორედ ეს მონება. 25% აცხადებს, რომ ენდობა, 52% არის ნეიტრალური, არც ენდობა და არც ანუ შუაში. ჩვენ თქვით,
ვიტყვით რომ კი ბატონო და ამ პლატფორმის საშუალებით ერთი მხრივ ჩვენ გვინდა რომ გავააქტიუროთ ადამიანები რომ დაიწყონ ზრუნვა საკუთარი გარემოს შეცვლაზე და თვითონ განსაზღვრონ რა არის მნიშვნელოვანი და არ დაელოდონ რომ აინდა-მაინც მთავრობა მოვა და ადგილობრივი მთავრობა გაუკეთებს ბიბლიოთეკას თუ სკვერს თუ ასე შემდეგ არამედ დაიწყონ უკვე ზრუნვა რომ რა არის მათთვის მნიშვნელოვანი და გააკეთონ ეს საქმე ერთად მობილიზებით რეგიონები აქტიურობენ ძალიან კარგი იდეები შემოდის სწორედ რეგიონებიდან და ჩვენი ერთ-ერთი განსაზღვრული კრიტერიუმი იყო ის რომ მხოლოდ 20%-ზე მეტი არ უნდა დაფინანსებული იყო თბილისში რეალურად 80% ჩვენი საქმიანობის არის სწორედ რეგიონებში მუშაობთ მთელი საქართველოს მასშტაბით და უამრავი საინტერესო იდეა შემოდის რა თქმა უნდა გვაქვს უფრო ვიწრო შედარებით ანუ გენდერული თანასწორობის მიმართულებითაც ვიღებდით იდეებს იმიტომ რომ იმ ადამიანებისთვის ვისთვისაც არის ეს მნიშვნელოვანი და შესაძლებელია რომ თუნდაც სადმე სოფლად არ იყოს ეს გენდერული თანასწორობა მათთვის მისაღები მაგრამ თბილისში არსებობდნენ აქტიური ადამიანები ვისთვისაც მნიშვნელოვანია ქალთა უფლებები და მათ დასაცავად არიან მზად და სხვადასხვა ინიციატივებისთვის განსახორციელებლად არიან მზად ამათ ამის საშუალება ქონოდათ მაგალითისთვის თქვენ შესავალში ახსენეთ ტექნოლოგიების მიმართულებით როგორ გააქტიურებულია ნუ ამერიკის მონაცემები კი ბატონო მოიყვანეთ ჩვენ ერთ-ერთი მაგალითი იყო ერთ-ერთი ინიციატივა დავაფინანსეთ თელავში ეს არის STEM-ის კურსები გოგონებისთვის არის უფასო და ბიჭებისთვის არის ფასიანი ანუ რეალურად გვინდა რომ წავახალისოთ მშობლები რომ როდესაც გამოცხადება რაღაცა ის თქვა STEM-ი არის ხო science მეცნიერება ტექნოლოგია და ასე შემდეგ რატოღაც გონიათ რომ თქვა აპრიორი იგულისხმობ რომ ბიჭები არიან უფრო მეტად ნიჭიერები და ასე შემდეგ და იმისთვის რომ წავახალისოთ ეს რომ მშობლებმა იფიქრან რომ აი უფასო არის გოგონებისთვის და იქნებ მივიყვანო და იქნებ უფრო ეს ნიჭი და ძალიან უნარები განმოვვითაროთ ამ მიმართულებით გააქტიურებული და ჩვენ არაერთ პროექტში ყოლია ცხადია ნათელი მაგალითი სატელევიზიო პლატფორმა დაგვიტმია კეთი ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის და იმ შესაძლებლობებისთვის რომელსაც აძლევს საზოგადოებას ძალიან გამიხარდა ის რომ რეგიონები არიან ჩართული 80%-ით როგორ წარმოგიდგენიათ მომავალი უკვე თქვენი პლატფორმის ჩვენი პლატფორმის საშუალებით გვინდა რომ უკვე როგორც გითხარით 150 იდეა განვახორციელეთ და დაახლოებით 12000 ადამიანმა ისარგებლეს სწორედ ამ განხორციელებული ინიციატივების შედეგად. გვინდა რომ კიდევ უფრო სხვა მრავალი სფერო ვცადოთ და სხვა სფეროებში ვცადოთ იგივე თუნდაც კი ბატონო მუშაობთ სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან ეს შეიძლება იყოს სტარტაპების დაფინანსება შეიძლება იყოს ტურიზმის მიმართულებით ინიციატივების დაფინანსება და ასე შემდეგ. ბევრი ინიციატივა და კრეატივი კეთი ხაჭიძის ხარჯზე და იმის ფონზე რომ სამი შვილის დედა და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ღირსეული სამსახური აქვს სახლში რომელიც ელოდება. დიდი მადლობა მობრძანებისთვის კეთი. საინტერესო დიალოგისთვის და საჭირო ინფორმაციისთვის, რომელსაც აუცილებლად გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, პირადი წარმატებისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. რა თქმა უნდა, ხვდებით ხვალ ტრადიციულ დროს პარასკევს 11 საათზე. ცხადია, ტელევიზიის ეთერში ბედნიერ და საინტერესო ხუთშაბათს გისურვებთ. დროებით.